და ბოლო ეტაპის ჯერის დადგა. მე აი ამ სამ ფურცელზე მიწერია სამი სიტყვა. Da realurat gamarjvebuli ari is wins gaimarjvebs. Diakh, imiton rom 7-as kuli. Ido zan akhlo akhlos vart, kho qolas. Diakh akhlo akhlos khar da am turshi tven moipovebt 7-as kulas. Anu is tsqvili, romelits qvalze met tsagigidebas. Qvalze met je tsagigineft am sitqva. Kho, gasakebi. Anu es sitqva unda shediodes im simgherashi, romotsas tven tsagigineft. Liza da Nato liderebi khar da tven unda mitkhat romeli ferigidat da shesamats. Qviteli iqos ara? Qviteli. მაინც ყვითელი ფოთლების შემსრულებლის ხო მოკლავე ხო ძალიან სიმბოლური არის. პატარა ახსნა განმარტება უნდა გავაკეთო. აი ამ ფურცელზე წერია ხო ქალაქები და შეგიძლიათ ნებისმიერი ქალაქი ანუ დაიწყო. ზესაფოში ქალაქია ბათუმს ქათქათას ბათუმი რა თბილისო გზის ავარდების ხარეო აქ ემღერება გულს ჩემი თბილისი ზესტაფონო ზესტაფონო შორდები სამისა ქუთაისი ეს თქვით კიდე ბათუმზე ისა ბათუმი ბათუმი სიმღერა და და ინგლისური ნომანი შეგიძლია დასაპარაკო ნიუ-იორკ ნიუ-იორკ დან და და კიდე თქვი დაიწყე მასკვანის ასუსტოი ნორმალია ადმასკონივიჩი რა ადმასკონივიჩი რა ისა რა ქვია გალიხათ ფილიზე ნაგავადამრი ფილისი ა ისა ქუთაისო ქუთაისო რარარარატერი ჩემი ესეთი კიდე ქუთაიზე კიდე ისა ფუდმეშა ფილისი ჩემი საფიცარია თვილი კი ბატონო ისა ოთარ ამიშვილი ჩქარა ბრავო ბრავო აი მე 12 ისტორი პასუხი ისა ბრავო 12 გიორგი და ნიკა ერთიეთ ფერი სისფერი? და აქაც იგივე პრინციპით მივდივართ. ანუ ყვავილები და შეგიძლიათ ნებისმიერი ყვავილის სახელი. 1 2 3 დაიწყო. ყვავილები თავდა თავდა დერდერ ყვავილების ქვეყანა ყვავილების ქვეყანა იები და ენძელები ისა წაიმღერე იები და ენძელები ვარდები და ლილი აცალე ცოტა წაიმღერე კი ეგა ვაშუკა თეთრის ტიტერი ისა წაიმღერე კვირარი ირა აია ია აი არა ისა მინდრა დაგიჭერ პეპელა ინგლისური ინგლისური flowers flowers in my mind არა edelweiss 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 ისა ერთი ერთი მასი შეიძლება ორივე ენაზე ისა ვარდები არ არიან ვარდები არ არიან აჰა ვარცნუ ბილი როზი ბილი როზი ბილი როზი tara ta ta ისა ისა ერთი ერთი დრო მოიწურა რამდენი 12-ა ახაც ხო 12 ისტორი მასი ბრავო ბილი როზი გარდაფა ნიკას და ნიკას დარჩათ ვარდისფერი ფურცელი არ უკარდებოდ ეს ნიკა რომელზეც წერია ქალის სახელი ნებისმიერ ენაზე სიმღერა ქალის სახელი მასა მაიდია კიდე ჯულია ჯულია სხვა სიმღერა ჯულია Oh, daddy Maggie May, they're taking that away. Lucy in the sky with diamonds. Okay then. Billie Jean is not my lover. Okay then. Margaret Love is a fever. Mama, she's a fever. Kinde, ha, drosi. Arvici, ravici, mem. Suliko, Suliko Suzana. Suliko Katia. Suzana. Suliko, Katia Suliko. Mikana. Suliko ibi kweqnis ka. Yoko, Jeje Tina Yoko. Sada Yoko. Yari tkmeba magi. Kide ra. Amoizura dro. Amoizura. 10 stori pasuxi aqt Nikas da Likas. გიორგის და ნიკას, ლიზას და ნატოს შორის არის ფრენ. შესაბამისად, 700 ქულა იყოფა 2-ზე და 350 თქვენ, 350 თქვენ. შესაბამისად, ლიზა და ნატო არიან ყველანდელი მელომანის გამარჯვებული. ბრავო! გადასარევით ყბილი გამარჯვება მოიპოვეს ლიზამ და ნატომ, მაგრამ დამსახურებული არა? დამსახურებული უდავ.